გადაცემის პარტნიორია Coca-Cola. გადაცემის წარმოდგენია კავკასიის მედიცინის ცენტრი, ჯანდაცვის ლიდერი რეგიონში. ეს ბიემჯია და მისი საკვირაო ტელეპროექტის ბიზნესის კვირეულის ანონსი. ბიზნესის კვირეული ყოველ კვირა დღეს საღამოს 9-ის ნახევრიდან საქმიანი საზოგადოებისთვის აჯამებს კვირის მთავარ ამბებს ბიზნესში და ეკონომიკაში, შემდგარს და გამორჩეულს ბიემჯის გუნდის მიერ საქართველოში, ჩვენს რეგიონში და მსოფლიოში. მაშასე 22 ნოემბრის ბიზნესის კვირეული შემდეგ თემებს და ამბებს გიმზადებთ, რომელსაც ხადია მხოლოდ ბიემჯიზე იხილოთ. მიმდინარე კვირაში შემდგარი უმნიშვნელოვანესი შეხვედრის შემდეგ შეერთებულ შტატებში, სადაც სან-ფრანცისკოში ჯოზეფ ბაიდენი და ჩინეთის ლიდერი სიძინპინი შეხვდნენ, მსოფლიო ეკონომიკა ახალი პოზიტიური იმპულსების მოლოდინშია. ამ მიმართებებს დადებით კონტექსტში ამძაფრებს ჩინეთის ლიდერის შეხვედრა ვახშამი შეერთებული შტატების ბიზნეს ელიტასთან და ეს შეხვედრა რამდენიმე საათის მანძილზე ასევე სან-ფრანცისკოში ჰაიატ რეჯენსისში შედგა. ჩვენ თავს მოუყრით ყველა ბიზნეს ლიდერის კომენტარებს, რაც კი გაკეთდა ჩინეთის ლიდერის ვიზიტის შესახებ ამერიკაში და ამ ვიზიტთან დაკავშირებით არის პოლიტიკური მოლოდინიც, რომ ის ბევრ აქამდე გადაულახავ პრობლემებს, რაც არსებობდა ორ ქვეყანას შორის მოხსნის დღის ესრიგიდან. მოხსნის და თვისებრივად საქმიანი ურთიერთობების ჭრილში დააბრუნებს. ნახოთ, ჩვენს გვაინტერესებს თქვენთან ერთად რა შედეგებს გამოიღებს მსოფლიოს ორი წამყვანი ეკონომიკის ლიდერების შეხვედრა შეთანხმება. რეგიონში კი ვითარება გამწვავებულია და მიუხედავად იმისა, რომ მიმდინარე ომები და დაპირისპირებები ლოკალურ ხასიათს ატარებს, გეოპოლიტიკური კონფლიქტები რჩება უმთავრეს გამოწვევებად გარემოებებს შორის, რომელიც მოქმედებს მსოფლიოს, რეგიონის და თქვენ წარმოიდგინეთ საქართველოს ეკონომიკაზეც, რომელიც აგრძელებს წელსაც ზომიერ ზრდას და ყველანაირი წინაპირობა არსებობს, რომ ფორს მაჟორული სიტუაციების გამორიცხვით ეს ზრდა წელს და გაისათაც გაგრძელდება. ფაქტორთა შორის არის პოზიტიური მოლოდინი ევროკავშირის წევრი სახელმწიფო სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით 2023 წლის ბოლოსკენ, რამაც დამატებითი შესაძლებლობები უნდა გახსნას ჩვენი ეკონომიკისთვის, რომელმაც ცალსახად იხეირა რუსეთ-უკრაინის ომი, თუმცა ის, რომ უკრაინაში მიმდინარე ომიდან მომდინარე გარემოებები არ იქნება მუდმივი სახის დონაციი წარმოდგენილი საქართველოს ეკონომიკისთვის, ვიცოდით და ამჟამად სწორედ აი ამ ყველაფრის დაკვირვება აღწერაში ვართ. ტრადიციულად საქართველოს და ჩვენი რეგიონის ქვეყნების ეკონომიკური ვითარების ანალიზს შემოგთავაზებთ. ხოლო რაც შეეხება კონფლიქტებს და ომებს, BMG-ს გუნდმა ასევე სპეციალური რეიტინგიც მოამზადა თქვენთვის კომპანიებზე, რომლებიც თავდაცვის სისტემების და სამხედრო ტექნიკის წარმოებით არიან დაკავებული და სწორედ მათ გავეცნობით სხვა საინტერესო რეიტინგებთან ერთად, რასაც BMG-ს გუნდი საკვირაოდ გიმზადებთ. რეიტინგებს და მიმოხილვებს შორის იქნება საქართველოში კიდევ ერთი, მე ვიტყოდი, აწ უკვე ზომიერად მზარდი ინდუსტრია, რასაც საგამომცემლო ბიზნესი და საქმე ჰქვია. რა გამოწვევების წინაშე არიან ქართველი გამომცემლები და რა სჭირდებათ მათ განვითარებისთვის? დეტალებით და მიმოხილვებით, რეიტინგით თუ ინტერვიუებით მე ჩვენი გუნდის წევრები მარიამ იზორია, თიკო ნატმელაძე და სალომე ხიდურელი მოგვიყვებიან. არ გამომრჩეს, რომ სხვადასხვა ინტერვიუებს შორის BMG-ს კვირა შემოგთავაზებთ კომპანია Boxette Georgia-მ მეშვეურებთან ინტერვიუს. ეს კომპანია მნიშვნელოვან ზრდას აჩვენებს წლებია, ამკვიდრებს სრულიად ახალ სერვისებს და სისტემებს ამანათის ტრანსპორტირების მიმართულებით, უკვე მოიცვა ლამის მსოფლიოს ყველა ქვეყანა და რაც მთავარია, მომხმარებლებს საქართველოში სთავაზობენ ნებისმიერი ქართული პროდუქტის გაყიდვას ისეთ საერთაშორისო e-commerce პლატფორმებზე, როგორიც არის Amazon, eBay, Etsy, Walmart, თუმცა სხვა სიახლეებიც არის ჯგუფისგან და ამიტომ სტუდიაში ველით კომპანიის მართულ პარტნიორებს მიხეილ მურცხოლაძეს და იოსებ კანთელაძეს. BMG-ს ტრადიციულად მომზადებული აქვს თქვენთვის საინტერესო ინტერვიუების და ვიდეო მიმოხილვებიც. კეთი ვაჩიბერიძე მოგვიყვება სიახლეებს აწ უკვე კომპანია Storerase. კეთი B2CG-ს დამფუძნებელი და მართველი პარტნიორია და ბევრი სიახლე აქვს ჩვენთვის, მას წარმატებებს კიდევ ერთხელ უსურვებ და ცხადია, ეს არ არის ყველაფერი და მეტიც, ეს მხოლოდ ანონსია.
მთელი ეს დღეები უქმეების ჩათვლით BMG აგრძელებს თქვენთვის მუშაობას, ამიტომაც ვრჩებით ხაზზე და თვალყურს ვადევნებთ ჩვენი სააგენტოს სიახლეებს, ჩვენს ვებს, სოცმედიას და იცოდეთ BMG იზრდება და მალე მთელი სოფელი ჩვენ ვიქნებით. გადაცემის პარტნიორია Coca-Cola. გადაცემის წარმოდგენია კავკასიის მედიცინის ცენტრი, ჯანდაცვის ლიდერი რეგიონში.